ძრავას შეზეთვის სისტემა. შიგა წვის ძრავას შემადგენელი დეტალები მუშაობისას ერთმანეთს ეხება. მათ შორის წარმოიქმნება ხახუნის ძალა, რაც იწვევს დეტალების გახურებას და ცვეთას. შეზეთვა ხელს უწყობს ცვეთის შემცირებას და ახდენს დეტალების ნაწილობრივ გაგრილებას. აგრეთვე ზეთი ჩამორეცხავს დეტალებიდან ცვეთის შედეგად წარმოქმნილ ნაწილაკებს. უფრო დატვირთულ დეტალებთან ზეთი მიდის წნევით, ხოლო დანარჩენ დეტალებთან თვითდინებით და გაშხეფებით. ძრავას ნორმალური მუშაობისთვის აუცილებელია ძრავაში იყოს ზეთის განსაზღვრული რაოდენობა. ზეთის რეზერვუარს წარმოადგენს ქვეში. მასშივე მოთავსებულია ზეთის დონის მაჩვენებელი, რომლითაც კონტროლდება ზეთის რაოდენობა. ზეთი ტუმბოს საშუალებით შეიწოვება ზეთმიმღებში, რომლის ბოლოში არის უხეში გაწმენდის ფილტრი, რომელიც აცილებს 0.1 მმ სისქის მექანიკურ ნაწილაკებს. ტუმბო მოქმედებაში მოდის მუხლა ლილვიდან. ტუმბო შემოიწევს ზეთს ზეთმიმღების გავლით. ტუმბო ქმნის წნევას გამოსასვლელში, რომელიც ტოლია 2-15 ბარი. წნევა კონტროლდება სარედუქციო სარქველით. წნევის მომატებისას სარედუქციო სარქველი იღება და ზეთი ბრუნდება ტუმბოში. იგი მდებარეობს ან ტუმბოში, ან არხების დასაწყისში. ზეთის ტუმბო ორი სახისაა: კბილანური და როტორული, რომლებიც თავის მხრივ იყოფა რეგულირებად და არარეგულირებად ტუმბოებად. რეგულირებად ტუმბოებს შეუძლიათ ზეთის წნევის შეცვლა ძრავას მუშაობის რეჟიმის მიხედვით.